ჯერ არ ამ ადამიანის უგვიზრდება. როდესაც ჩემი პირველი ჰონორარი ავიღე. როდესაც უნივერსიტეტში ჩავაბარე. ბაკალავრი დავამთავრე და დასულ სწავლებაში შევაგიჩე. დამაფიქრა იმაზე თუ როგორ უნდა მივდგომოდეს სწორად თვითგანვითარებას და რაღაცების სწავლას. გახდა მრავალფეროვანი და გავხდი ბევრად მიზანსწრაფული. გავხდი მეტად დამოუკიდებელი. ჩემი თავური ღირებულება არის ლიბერალიზმი და ტოლერანტობა. თავისუფლება, დამოუკიდებლობა და საკუთარი თავის განვითარება. გულწრფელობა და სხვისი აზრის პატივისცემა. ჩემთვის თავისუფლება არის გონირული და ბედნიერი ცხოვრების წინაპირობა. როდესაც ჩემი ქმენებით არ ზღუდავ სხვის თავისუფლებას. ნებისმიერი ჩემი გადაწყვეტილების თავისუფლად განხორციელება. საკუთარი აზრის თავისუფლად გამოთქმის შესაძლებლობა. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ხალხთან ურთიერთობა. დასახული მიზნის ან მიზნების წარმატებით განხორციელება. ენდა მხოლოდ საკუთარ თავს. პატარა შეძლებები ხშირად დიდი წარმატების საწინდარია. როდესაც ადამიანი კითხავს, რომ ის აზროვნებას აწყობს. განსახსრეულში ჯანსაღი სულია. ჩემი საყვარელი ფრაზა არის მიზანი ამართლებს საშუალებას. საკუთარი თავის დაკარგვა. ციმპრიყვე. ციცარიელი. უმოძრაობა. ბოროტება. მე უფრო ჩემებურად ვიტყოდი, რომ განათლება არის სინათლე და გაუნათლებობა არის სიბნელე. SEO ჩემთვის ასოცირდება ინოვაციურ სწავლებას. SEO არის ჩემთვის წარმატება. უსაზღვრო შესაძლებლობა. SEO არის ჩემი მეორე სახე. ადგილი, რომელიც გადლებს მაქსიმალური განვითარების საშუალებას. ა და კიდევ ადგილი, სადაც ძალიან კომფორტულია. სტუდენტებს და აბიტურიენტებს ურჩევდი, რომ დაუღალავად იშრომონ თავის მიზნების მისაღწევად. ბევრი იფიქრონ საკუთარი სამომავლო პროფესიისთვის. ჩააბარო SEO-ში.